არის მთავრობის ინიციატივა იყო გარკვეულად იმით რომ აქ მთავრობის გასაგებია საჯარო უნივერსიტეტში ძირფესვიანი გარეთება და ეს ერთი მეორე ჩემი საიდ მართლა უნივერსიტეტს გააჩნია პოტენციალი რომელიც არ იყო კარგად გამოყენებული სულად გამოყენებული და მესამე როდეს არის რომ ეს დარგი თვითონ მნიშვნელოვანი არის თუმცა ის მარტო აგრარული უნივერსიტეტი არის მხოლოდ აგრარული სოციოლოგიის უნივერსიტეტი ხალია მან ისეულ სოციოლოგიის დივერსიფიკაცია განიცადა სხვა მოსულები წელი მათ შორის ინჟინერი არის სამართალად წარმოდგენილი ხოლმე და ჩვენ მუშაობთ იმაზე რომ გაერთიანდეს ეს უნივერსიტეტი ეს პროცესია იმიტომ ორი სხვადასხვა პროგრამა, ორი სხვადასხვა სტანდარტული პროგრამები არის სწავლის საფასურის სხვადასხვა სხვადასხვა პროფესორები და ეს ამას დროდადრო ამ პროცესს იქნება რამდენიმე წლიანი. როგორც სხვადასხვა დარგებში ზოგადში ჩვენ არ ვქნიანთ ამ ჩვენ თანამშრომლებს არსებულ ასულ ორგანიზაციებს, რომლებიც ან უკვე გააკეთეს ან ახლა აკეთებენ თანამედროვე თანამედროვე სტილის სასოციალურ საწარმოებს. მაგრამ მას შორის ჩვენ თვითონაც ვაპირებთ შევხვდეთ ასეთი რამდენიმე საწარმო. ახლა ვაკეთებ პატარა ქარხანას აგრარულ ტერიტორიაზე. როდესაც მექანიკურ სამარხანო შემო ქარხანას, მაგრამ ზოგადად ცხადია ასევე მიმართულების განვითარების საკითხი. ასევე ბევრი სხვა ობიექტი, რომელიც იქნება დამოუკიდებელი არსებს. რომ შეიძლება კონტაქტში იქნება აგრარულთან, სასოციოლოგებთან. ცხადია ძალიან ხელს უწყობს იმას, რომ მუშაობთ იმაზე, რომ სწავლის დროს მათ იპოვონ ორგანიზაციის ადმინისტრაციის შემდგომში ჩვენ მუშაობს სპეციალური ცენტრი, რომელიც მსოფლიო დასახლების არის დაწესებული და რეალურად იმ სხვადასხვა ფაკულტეტზე სხვადასხვანაირად, მაგრამ სასწავლო წლის დამთავრებისათვის უმრავლესობას უკვე გასაზრდელი აქვს სადმუშაოებს. და ზოგადად მუშაობს. ჩვენ ვიცით, ყველა ჩვენი გამოშვებული სადმუშაობს რა თანამდებობაზე თავს აგენტის კარიერას, მათ შორის ვინც დაამთავრა 10 წლის სიმაღლეზე 15 წლის სიმაღლეზე, ეს თვითონ ყველაზე ყველაფერი ვიცით. რა დავიწყე მუშაობა უნივერსიტეტში, უკვე ვიცოდი რომ თავრობას კონდა გეგმაში. რომ თავისუფალი უნივერსიტეტი და აგრარული უნივერსიტეტი გრძელვადიან პერსპექტივაში გაერთიანდებოდა და ეს ბუნებრივია ნიშნავდა იმას, რომ აქ აგრარულში ისეთი ხარისხის განათლების მიღება უნდა იყოს შესაძლებელი, როგორი ხარისხის განათლებაც არის თავისუფალ უნივერსიტეტში. ძალიან ბევრი პროექტი იქნა გაკეთებული ამოკლე პერიოდში, ერთწლიან პერიოდში, ეს ეხება არა მარტო სასწავლო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, პრაქტიკულად 100%-ით უნივერსიტეტის სასწავლო ინფრასტრუქტურა არის თავიდან ბოლომდე განახლებული, ეს ეხება როგორც აუდიტორიებს, ასევე ლაბორატორიებს. კიდევ რამოდენიმე ლაბორატორიის აღჭურვა არის დარჩენილი და ამ სამფუში უკვე ეს ყველაფერი დასრულდება. შეცვალეთ ინფრასტრუქტურა და მეორე შეიცვალა შინაარსი და აქცენტი გაუკეთეთ ხარისხზე. ფიქრობთ, რომ ყველა სტუდენტს, ყველა საგნის მცოდნე სტუდენტს უნდა მიეცათ საშუალება, იმიტომ რომ შეიძლება იყვნენ ბავშვები, რომლებიც მაგალითად იციან ქიმია კარგად, მაგრამ ამავე დროს გამოირჩევა განსაკუთრებული ნიჭით, უნარჩვევებით და განსაკუთრებულად სწავლისადმი დიდი წვლილი გააჩნდა. რა თქმა უნდა, ასეთი ბავშვის, ასეთი აბიტურიენტის დაკარგვა ჩვენი აზრით არ შეიძლება. ამიტომ პრაქტიკულად ჩვენთან ყველა მეოთხე საგნად ბარდება ყველა საგანი. გარდა იმისა, რომ სტუდენტის სწავლობს აქ უნივერსიტეტში, აქვს ლაბორატორიაში მუშაობის საშუალება, ასევე სტუდენტს მოქონდა საშუალება პრაქტიკა გაიაროს და რეალურად ისწავლოს რეალურ საწარმოში, რეალურ ფერმაში. აკეთებს ძალიან თანამედროვე ის მარანს თუ ქარხანას, რომელიც აღჭურვილი იქნება თანამედროვე აპარატურით, აღჭურულობით და სადაც ჩვენ სტუდენტებს, მეღვინეობა მევენახეობის სტუდენტებს, ეკოლოგიური ტექნოლოგიების სტუდენტებს შეიძლება ცოცხლად ნახონ, ვინ სხვადასხვა ტიპის ღვინოების წარმოების, შამპანურის, კონიაკის, სპირტიანი და ლუდის წარმოების ტექნოლოგია. დაწყებულია უკვე ამერიკის შექმნა, ცნობა აგრარული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, ცნობა დამოუკიდებელი კლინიკა, ანუ ეს ყველა ყველაზე დიდი საქართველოში და ყველაზე კარგად მოწყობილი, მაგრამ ცხადია ამ კლინიკის ერთ-ერთ შინაარსზე ასე რომ
სტუდენტებს ჰქონდათ საშუალება დაესწრონ ოპერაციებს, იქ პრაქტიკულად ისწავლონ მუშაობა, ეხლა სამედიცინოში გამოვიდნენ ძალიან მაღალი ხარისხის სპეციალისტები, პირველ განცხადებაზე გამოვიდნენ, აი თქვენი პროგრამა წინადია. გარკვეული შეიტანს. აი ეს მექანიკური მოთხოვნები ენის შესახებ თუ რაც შეიძლება შეცნება არ არის, მაგრამ იყოს ისე ვიცოდი, ესე გამოცდილები, ესე უნარები, რომ ის შეესაბამდეს რომელიმე ვაკანსი, მრავალი ვაკანსი და რომელიმე ვაკანსი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. დღეს ჩვენ ვეძებთ ადამიანს, რომელიც ამას შეუძლია სათავეში. მაგრამ როგორც ის ადამიანი დაჩნდება, ხო, ხალხი მაშინაც იქნება ადამიანი, რომელიც ფინანსებს გაუძღება, რომელიც ტექნოლოგიას გაუძღება, ასე შემდეგ. ანუ გამიგონა რომ ჩვენ რომ ვთქვა მომენტში ძალიან ფეთქვენი ვაკანსია შესრულიო. სრულსიას უცბად ვერ მოხდეთ, იმიტომ რომ იმდენად თუ რა ხალხსა ჩვენ ასე ვთქვა ავარჩიებთ, ამიტომ ხეთ ეს სია კიდევ უფრო გაფართოვდება. რეალურად ლაპარაკი არის მრავალ ასეულ ადამიანს, ბევრი სხვადასხვა სტრუქტურის სასწაულს ასევე საჭიროების ბევრი მენეჯერი. ბიზნესი ფინანსისტი და ასე შემდეგ. და აი ამ ხალხზე ლაპარაკი, ამ ხალხს ვეძებთ ჩვენ სწორედ. ანუ ჩვენ იმედი ვუყურებთ, რომ რაღაც როგორიცხა, აი მინიმუმ 10 და მაქსიმუმ არც ვიცი შეიძლება 50 ადამიანი ალყოს.